პირველ რიგში მე მინდა შევეხო ეკონომიკურ ზრდას. მოგესალმებით რომ იმდინარე გეოპოლიტიკური გამოწვევების დაძაბულობის ფონზე ჩვენ ვინარჩუნებთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას ქვეყანაში. 9 თვის განმავლობაში საქართველოში არის 10.2% ეკონომიკური ზრდა. ეს არის უპრეცედენტო დღეს ევროპაში. Da, ასევე მინდა ვთქვა რომ გაზრდილი არის ექსპორტი, ამის თავზე მოკლედ გეტყვით რომ ექსპორტი გაიზარდა 40%-ით და 9 თვეში შეადგინა ზრდამ 37.4% და ექსპორტიდან მიღებული შემოსავლებმა 4 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. ასევე მინდა გითხრათ რომ ტურიზმის აღდგენა მიმდინარეობს რაფი ტემპებით. Წელს უკვე თუ ჩვენ შევადარდოთ 19 წელს 87.5% არის აღდგენილი ტურიზმი. და აქედან მიღებულმა შემოსავლებმა შეადგინა 2.5 მილიარდი ამერიკული დოლარი. რა თქმა უნდა, ჩვენ წლის ბოლომდე ჯერ არ მინდა პროგნოზი გავაკეთო, მაგრამ ჩვენი მოუდინე არის რომ ჩვენ შევინარჩუნებთ ასეთ მაღალ ეკონომიკურ ზრდას. Da, ჩვენ წლის ბოლოს ველოდებით ორნიშნა ეკონომიკურ ზრდას. Ეს არის ჩვენი ამჟამინდელი პროგნოზი. მეორე საკითხი, რაზეც მინდა რომ ვისაუბრო, ეს არის ჩვენი დაპირება, მოიხსენებათ რომ მით უმეტეს ამ ომმა, რაც მიმდინარეობს უკრაინაში და კრიზისმა გამოაჩინა კიდევ ერთხელ სირთულეები, რომელიც ქვეყნის სახელმწიფოებს აქვთ. ეს არის ენერგო უსაფრთხოება, ენერგო დამოუკიდებლობა. საქართველოს, რა თქმა უნდა, გააჩნია საკმაოდ დიდი რესურსები, განსაკუთრებით ჰიდრორესურსები. ამიტომ ამ რესურსს ჭირდება მაქსიმალურად გონივრულად გამოყენება, დათვისება. ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი და სწორედ ამ მიმართულებით ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ვმუშაობთ აქტიურად. ჩვენ ჰქონდა კონსტატაციები საერთაშორისო სავალუტო ფონდთანაც და მათთან ეს სქემა, რომელიცაც ახლა წარმოგიდგენთ, შეიძლება ითქვას, რომ არის შეთანხმებული, გავლილი და ამას რამდენიმე დღეში უკვე ოფიციალური სახე მიეცემა. ესე იგი, ჩვენ რას გულისხმობთ ახალი შეთავაზებით, ახალი სქემით? მოგესალმებით, რომ ბოლო წლები ეგრეთ წოდებული გარანტირებული შეხედვის სქემა იყო შეჩერებული და ამ მიმართულებით დაახლოებით 800 მეგავატამდე ჰესებზე არის გაცემული მემორანდუმები, თუმცა იმის მიუხედავად ზოგიერთმა დაიწყო მშენებლობაც, ეს კონტრაქტები არ არის გაფორმებული. ეს ერთ საკითხი. მეორე საკითხი, ბუნდოვანი იყო ასე ვთქვათ ახალი პროექტების ბედიც და ზოგადად ინვესტორებს შეიძლება მეტი სიცხადე. ამიტომ ახალი სქემა არის შემდეგი. სახელმწიფოს მხრიდან ელექტროსადგურის ოპერირებაში გაშვებიდან 15 წლის განმავლობაში ფასთა შორის სხვაობის ეგრეთ წოდებულ CFD ხელშეკრულებით ენერგეტიკული პროექტების მხარდაჭერას გულისხმობს სქემა, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ ინვესტორებს. მხარდაჭერის ახალი სქემა მოიცავს აუქციონის წესით მომდევნო 3 წლის განმავლობაში ჯამში 1500 მეგავატის სიმძლავრის ელექტროსადგურების მშენებლობის ხელშეწყობას. ამაში არ შედის, რა თქმა უნდა, ის 800 მეგავატი, რომელსაც მე ვთქვი, უკვე და ასევე არ შედის დიდი პროექტები, როგორც არის ნამახვანი, ნენსკრა და კუდონი. ანუ ჯამურად მხოლოდ 1500 მეგავატის სიმძლავრის ხელშეწყობით, მშენებლობის ხელშეწყობით, დაახლოებით 2.2 მილიარდ ამერიკულ დოლარს ინვესტიციას ველოდებით. ამას დაემატება 800 მეგავატის ასე ვთქვათ პროექტები და კიდევ ის მსხვილი პროექტები, რომელიც უკვე დამატებით ცალკე ვიმშელებთ. მინიმუმ შეიძლება ითქვას, რომ მომდევნო 3 წლის განმავლობაში იმ დათქმით, რომ ყველა ეს პროექტი იქნება გაფორმებული და გაშვებული, მინიმუმ 3 მილიარდ დოლარის ინვესტიციას ველოდებით ენერგეტიკის სექტორში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ერთის ხრივ ჩვენ შემოგვყავს სიცხადე, მეორის ხრივ ვაცხადებთ, რომ ეს არის ჩვენი მთავარი პრიორიტეტი. და რა თქმა უნდა, ინვესტორებს ექნებათ მაქსიმალური ხარდაჭერა. ასევე მინდა თქვა, რომ მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ჩვენ ეკონომიკას ზრდით ორნიშნა 10%-ით, უკვე ბოლო ორი წელია გენერაცია ვერ ეძევა ზრდას, რა ბუნებრივია, მოხმარება იზრდება და ეს ყველაფერი წარმოშობს სირთულეებს უახლოეს რამდენიმე წლის განმავლობაში. თუ ჩვენ არ დავაწიეთ
ახალი ეცების შენებლობა. Ეს არის უაღრესად მნიშვნელოვანი. Ზურპასო მეგობრებოდა, მე მინდა ამაზე კიდევ ერთხელ ხაზგასმით თქვა, რომ ჩვენი მთავარი ამოცანა უნდა იყოს, რა თქმა უნდა, რაციონალურად, გონივრულად გამოვიყენოთ ყველა რესურსი, რომელიც ქვეყანას გააჩნია. Და მითუმეტეს ეს არის განახლებადი ენერგია, ეს არის სუფთა ენერგია, ეკოლოგიურად სუფთა რომ მიტყვიან და რა თქმა უნდა, ამას შეიძლება მეტი ხარდაჭერა. Აი ამის თაობაზე მინდოდა მესაუბრა და ბოლო საკითხი, მესამე საკითხი, რაც მინდა რომ შესაძლებლობას აღვხსნა უთხრა, ეს არის თხილის წარმოების ხელშეწყობის პროგრამა. მოგესწრებათ, რომ ძალიან ბევრი ჩვენი თანამოქალაქე არის ჩართული ამ სექტორში, თხილის წარმოებაში. სამწუხაროდ ჯერ ფაროსანას ეფექტი, ნეგატიური ეფექტი ჯერ კიდევ ასე ვთქვათ არის სახელწარმოდგენელი, და 17 წლიდან თუ არ დავშვებით, 17 წელს შემოვიდა ფაროსანა და მან გამოიწვია ძალიან დიდი კლება, ასე ვთქვათ, ამ თხილის წარმოების. ამის შემდეგ წელსაც მოგესწრებათ, რომ მაინც და მაინც კარგი მოსავალი არ იყო, თხილის მოსავალი არ იყო, ხარისხი იყო შედარებით გაუარესებული. ამას ებატება ის, რომ მოთხოვნა არის შემცირებული, ფასები არის დაკლებული ამ მსოფლიოში მდინარე ეკონომიკური კრიზისიდან გამომდინარე. ამიტომ ჩვენ იმის ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენ გადავწყვეტთ, რომ წავახალისო და ხელი შეუწყოთ აი ამ სექტორში მომუშავე ფერმერები და ფიზიკურ პირებს დავეხმაროთ მაქსიმალურად. პროგრამა ითვალისწინებს თხილის პირველადი წარმოების ხელშეწყობას, თხილის მოყვანისთვის საჭირო საქონლის ღირებულების უსტირების გზით. ამისთვის პირველ ეტაპზე გამოყოთ 20 მილიონ ლარს დაახლოებით და ამის თავზე ბატონო თარი მოგვიანებით მოგახსენებთ. ჩვენ მაქსიმალურად დავეხმაროთ ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩართული არის ამ სექტორში და განსაკუთრებით სამეგრელოში. ძალიან ბევრი ადამიანი არის ჩართული ამ პროგრამაში, ამ სექტორში და ჭირდებათ მაქსიმალური ხარდაჭერა. ისე როგორც ვეხმარებით რთველს, ყურძნის წარმოებას და ასე შემდეგ. სხვა შორს მინდა თქვა, რომ რთველი წარმატები დასრულდა, დაახლოებით 250 მილიონ ლარის ლარი შევიდა, მიტყვიან, კახეთის რეგიონში და მინდა მადლობა გადაუხადო ბატონო თაშამოგია, წარმატებით ჩაატარა მან რთველი და ყველა იმ მოწყობას, რომელიც ჩართული იყო ამ პროცესში. დიდი მადლობა.